Sastumro rooms hotel abas tumani stumreb soriata sods daot hits lidan mireb sastumro shi samuz da texmet otachtanerta restorani, bari, sa conferencio da shehodrebis sirtebi moetroba. Procti asor mutda tam de samushao at gil checknis. Procti jamuri rirebule batotmet mtel or mutda hut miaset million dollars jadgans. Romlis parglepsits ach araj gupi hut mtel otmuzda hut miaset million dollars investitias gana horceleps. Holodievsis can vamtel exmiated million dollars odenobis grzel. Vadian says Xairebs. Finasuri resursi abas tumashi istoriuli sanatoriumi ara zindos rehabilitatsisa da rooms hotelsis brandis kvesh ganvitarebaze daikharjeba. Საქართველოს ბაზარზე ახალი სტარტაპი ჰარმოსფერო გამოჩნდა, რომელიც მომხმარებელ სტილოს ბუნებრივი მასალისგან დამზადებულ სახლის ინტერიერის აქსესუარებს, მაგიდის სუფრებს, წინსაფრებს, ხელსახოცებს და სხვადასხვა პროდუქტის შესანახ ტომრებს თავაზობს. ჰარმოსფეროს ამჟამად პატარა საწარმო და რამდენიმე სტენდი აქვს. Компания сам керавса да сам моларе консультантс асакмебс. Стартапис танадамфуцнебели Диана Лежава BMG-стан агнишнавс, ром Harmosphero цармуебис газрдас даматебити кадрабис дакиравебас да момавали цлидан продукциис экспортзе гатанасац гегмавс, радган миси ткмит картули базари ძალიან ვიწრო და იმპორტული პროდუქციით გაჯერებულია. Ахსანიშნავია, რომ სტარტაპმა აწარმოეს საქართველოსში гранტი აიღო, რომლითაც цармуების газрдас შეძლებენ. Harmosphero ამ დროისთვის თვეში 300-დან 500 ერთეულამდე პროდუქციას კერავს. Самомалот ки ес рицхви 50%-ით გაიზრდება. Ахსანიშნია, რომ ჰარმოსფეროს პროდუქციის ფასი 12 ლარიდან 165 ლარის ფარგლებში მერყეობს. 2022 წელს რაჭაში მოწეული მოსავლის ხარისხი გასულ წელთან შედარებით დაბალი იყო. Ამის შესახებ BMG-სთან ღვინის მწარმოებელი და ექსპორტიორი კომპანიის ღვინუკას დამფუძნებელი აცხადებს. ზურა მაისაშვილის თქმით, საფხულის ცხელი და ოქტომბრის წვიმიანი ამიდებიდან გამომდინარე წელს ყურძენს 2021 წელთან შედარებით შაქრიანობის უფრო დაბალი მაჩვენებელი ჰქონდა. ღვინუკას დამფუძნებლის განმარტებითვე ტურიზმის ზრდამ და პანდემიის შემსუბუქებამ მათი ღვინის გაყიდვები წელს შარშანდელთან შედარებით 20-25%-ით გაზარდა. Ამასთან, როგორც მაისაშვილი ამბობს, ღვინის მწარმოებელი კომპანია ახლა გარდამავალ პერიოდში და ის უახლოეს მომავალში ბიოღვინის ჩამოსხმას დაიწყებს. ცნობისთვის, კომპანია 2022 წელს დაფუძნდა და ის ექსპორტს ისეთ ქვეყნებში ახორციელებს, როგორიცაა ნიდერლანდები, ბელგია, ჩეხეთი და სერბეთი. კომპანიაში ამბობენ, რომ ამ ეტაპზე მოლაპარაკებები ამერიკასთან, გერმანიასთან და საფრანგეთთანაც მიმდინარეობს. Лагодехის სოფელ გურგენიანში ეკოსოფელი ტყეში ტერიტორიაზე 60,000 ლარის ინვესტიციით რესტორანი გაიხსნა. Როგორც სასტუმროს დამფუძნებელი ნინო ნიორაძე BMG-სთან აღნიშნავს, ადგილზე საკვები ობიექტებისა და სასურსათო მაღაზიების დეფიციტი იყო, რაც დამსვენებლებისთვის სრულყოფილი სერვისის მიღებას აფერხებდა. რესტორნის გახსნის გადაწყვეტილებაც ამიტომ მიიღეს. მისი ვეთქმით, მოთხოვნა ძალიან მაღალია და გარდა საკუთარი სასტუმროს დამსვენებლებისა, რესტორანს სხვა ვიზიტორებიც ჰყავს. Ахსანიშნია, რომ ეკოსოფელი ტყეში სააგენტო აწარმოეს საქართველოს მხარდაჭერითა და TBC ბანკის დახმარებით შეიქმნა. პროექტის ჯამურმა ინვესტიციამ 365,000 ლარი შეადგინა და ის ამჟამად 10 კეთილმოწყობილ კოტეჯს და უკვე რესტორანსაც აერთიანებს. რესტორნის შენობა კოტეჯებთან ერთად აშენდა, ხოლო მისი გარემონტება და საჭირო ინვენტარი დახჭურვა დამფუძნებლებს 60,000 ლარი დაუჯდათ. Самтри сезонზე რაჭის სასტუმროები მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე დგანან. Საფულჩი 100%-იანი დატვირთვით მომუშავებს, ზამთარში დაკეტვაც კი უწევთ, რადგან რაჭის ბევრ სოფელში საკომუნიკაციო არხები გაუმართავია. Არ არის გაზი და წყალი, გადამხდელ უნარიანი სეგმენტი კი ასეთ დროს ზამთრის კეთილმოწყობილ კურორტებზე დასვენებას ამჯობინებს. ამის შესახებ ჰაერის დამფუძნებელმა გენა თაყვაძემ BMG-სთან განაცხადა. Ჰაერის სამ კოტეჯს აერთიანებს და კურორტ უწერაში ერთადერთი სასტუმროა, რომელიც ფუნქციონირებას ზამთარშიც აგრძელებს. Როგორც გენა თაყვაძე BMG-სთან აღნიშნავს, სამთარში დამსვენებლების მოზიდვის ერთადერთი გზა რაჭაში სათხილამურო კურორტის მოწყობა, რაც რაჭველებისთვის ხსნა და შვება იქნება, რადგან მათ უწევთ, რომ ზამთარი საფხულში დაგროვებული დანაზოგით გადაიტანონ. ჰაერი ერთი წლის წინ დამფუძნებლების პირადი ინვესტიციით შეიქმნა, რაც 200,000 ლარს შეადგენდა. ამჟამად ადგილზე 4 ადამიანია დასაქმებული. კოტეჯში ღამის გატარების საფასური სეზონის მიხედვით იცვლება და 150-დან 300 ლარის ფარგლებში მერყეობს.